ამ ვიდეოში ვნახავთ, როგორ გადმოვიტანოთ, გადმოვირიცხოთ თანხა საფულიდან ჩვენს ანგარიშზე. ამისათვის შევდივართ აი აქ. გადავალთ ახალ საიტზე, ავტორიზაციას გავივლით. ორმაგი ავტორიზაცია, კოდი მოგივათ, უნდა შეიყვანოთ შემდეგ ეს კოდი. შემდეგ გადავდივართ აი აქ ვალეტში. დავინახეთ, რომ $1,360 ანგარიშზე. ახლა ეს უნდა გადმოვიტანოთ ჩვენს ანგარიშზე. ავირჩიეთ ანგარიში. შევიყვანეთ თანხა და დავინახავთ, რომ $15 საკომისიო. ნებისმიერ თანხაზე არის $15. დავადასტურეთ. დადასტურებისას ხელ ახლა მოგვივა კოდი, რომელიც უნდა შევიყვანოთ დამატებითი თავდაცვისთვის. უსაფრთხოება. Да, წარმატებით დასრულდა ტრანზაქცია. Сулеса.